შეერთებულმა შტატებმა უკრაინის ეროვნულ გვარდიას ტანკსა წინააღმდეგო ხელის უმბარ ფორცნები გადასცა. განცხადება უკრაინის შინაგან საქმეთა მინისტრმა არსენი ავაკოვმა გააკეთა. ამ ტიპის იარაღი უკრაინამ ამერიკისგან პირველად მიიღო. მხარეები ყუმბარტყორცნების გადასემის პირობებს არ ახმაურებენ. ასევე უცნობია აქვს თუ არა უკრაინელ სამხედროებს მათი სეპარატისტულ რეგიონებში გამოყენების ნებართვა. წელს მარტში ვაშინგტონმა უკრაინისთვის ტანკსაწინააღმდეგო სისტემა ჯაველინის მიწოდების გეგმაც დაამტკიცა. თუმცა შეთანხმებით უკრაინამ ჯაველინები დონეცკის რეგიონში არ უნდა გამოიყენოს. შეერთებული შტატების წლევანდელი ბიუჯეტით უკრაინისთვის $620 მილიონი სამხედრო დახმარება არის განსაზღვრული.